რადიო GIPA 94.3. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა BookTalks, გადაცემა მათთვის, ვისაც უყვარს ლიტერატურა. დღევანდელი ჩვენ თემა არის სახუროვის ბინადარი კალსონი და პეპი გძელიძინდა. ანუ პრინციპში ასრტიდ ლინდგრენის შემოქმედება და სტუმრად ყავს ალბათ ამაზე უკეთესი სტუმარი შეუძლებელია წარმოვიდგინოთ, იმიტომ რომ თინა მამულაშვილი თავის დროზე შეხვდა კიდევაც ქალბატონ ასრტიდ ლინდგრენს და მისმა გამომცემლობამ თარგმნა ხელახლა შეიძლება ითქვას ასრტიდ ლინდგრენის შემოქმედება თარგმნა შვედურიდან, იმიტომ რომ იქამდე როცა მე წავიდე ბავშვობაში მაგალითად კალსონი და პეპეს იყო თარგმნილი რუსულიდან. მე გახლავართ თორნიკე შარაშენიძე და რა თქმა უნდა ჩემთან ერთად არიან ნიკო ხეცურიანი და გიორგი იმედაშვილი, ჩვენ სამივენი GIPA-ელები გახლავართ. თინა, პირდაპირ გადავალ საქმეზე, მოგვიყევი შენი შტაბის შესახებ ასრტიდ ლინდგრენთან შეხვედრის. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მოგონება, რომელსაც ალბათ ბალიშის და ლეიბის ქვეშ ვერ შევინახავ, მაგრამ მეხსიერებაში სამუდამოდ დარჩება და ეხლა თქვენს მსმენელებს და მაყურებლებსაც სიამოვნებით გავუზიარებ. ეს იყო ბნელი 90-იანი წლების ბოლოს, როდესაც ფაქტიურად საქართველოსთან საზღვარგარეთ წასვლა იყო თითქმის შეუძლებელი, იმიტომ რომ გახსოვთ რა სიტუაცია იყო საქართველოში იმ პერიოდში. და ისე მოხდა, რომ მაშინ მე და ჩემი მაშინდელი მეუღლე წავედით ერთად შვედეთში, სადაც ბევრი სხვადასხვა შეხვედრა ჰქონდა დანიშნული, მათ შორის ერთ-ერთი შეხვედრა ჰქონდა ასრტიდ ლინდგრენთან. საქმე ის არის, რომ 90-იან წლებში პატარა ცოტა სავალს გავუკეთებ, ესე იგი ის პერიოდია, როდესაც ერთ-ერთი ყველაზე პირველი ადამიანი ვიყავი, ვინც მიიღო საქართველოს ეროვნული პასპორტი საზღვარგარეთ გასამგზავრებლად. ანუ მანამდე ყველას, ვინცაც ჰქონდა აღებული იყო საზღვარგარეთის პასპორტი, იყო საბჭოთა პასპორტი ჯერ კიდევ. და მე, ასე ვთქვათ, აღარ გაიცემოდა საქართველოში საბჭოთა კავშირი დანგრეული იყო და აღარ გაიცემოდა საბჭოთა პასპორტები, მე არ მქონდა პასპორტი და პირველი ადამიანი ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც მიიღო საქართველოს მოქალაქის პასპორტი. და მახსოვს ეს ჩვენი მოგზაურობა, იმიტომ რომ წავედით ახლა პირდაპირ ფრენები ევროპის ქვეყნებში მაშინ საერთოდ არ იყო, უნდა ჩავსულიყავით ჯერ რუსეთში, ჩავფრინდით მოსკოვში, მოსკოვიდან ლენინგრადში, ლენინგრადიდან ბორანით უნდა გადავსულიყავით შვედეთში და მახსოვს საბჭოთა მესაზღვრეებმა გაგვაჩერეს საზღვარზე, იმიტომ რომ ჩემი პასპორტი არ ეცნოთ. ესო რა არისო მითხრეს და გამაჩერეს და შემდეგ უკვე გამოიძახეს უფროსი ოფიცერი, რომელმაც დაათვალიერეს პასპორტი გულდასმით და თქვა, რომ უიო, მე საქართველოში ჯარში მსახურობდი და კაი წადითო და აი ეს იყო ერთ-ერთი შესავალი, ასე ვთქვათ, რომ წარმოიდგინოთ რა მდგომარეობა იყო, აქ უშუქობა, სიბნელე, გათბობა არ ქონდა არაფერი და აი ამ უცნაურ პერიოდში ზუსტად წავედით შვედეთში. მაშინ ბაკურთან ერთად რო ვიმოგზაურე, ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შესავალი ამისი იყო ის, რომ ბაკურმა თარგმნა შვედურიდან პირველად, თარგმნა ასრტიდ ლინდგრენის პატარა წიგნი, ცეროდენა ნილს კარლსონი, რომელიც გამოიცა კიდეც და ერთ-ერთი პირველი წიგნია, რომელიც, ასე ვთქვათ, რომელსაც საფუძველი დაუდო სულაკაურის გამომცემლობას, ერთ-ერთი პირველი წიგნია, რომელიც გამოიცა ჩვენ მიერ და ფაქტიურად ამ წიგნის გამოცემისას ვისწავლეთ საგამომცემლო საქმე უფრო ბედად ბაკურმა, მე ჩავერთე მე. და ეს პატარა წიგნი ჩაუტანეთ ასრტიდ ლინდგრენს თავის სახლში ბესტუმრეთ. მან მიგვიღო თავის ბინაში, იყო ძალიან მოხუცი უკვე და ძალიან კარგად მახსოვს, ცხოვრობდა ვასასტანში. მთელი საიდანაც მოჩვენებაა, ხო, კალსონის მოჩვენება. კი, ვასასტანელი მოჩვენება, კი ბატონო. და მისი სახლი იყო ძალიან ნათელი, ესე იგი თეთრი თაროები ჰქონდა წიგნის, თეთრი თაროები დაფარული იყო ყველა კედელი ლომის ამ წიგნის თაროებით. მიგვიღო გვესაუბრა შვედურად, რა თქმა უნდა. მე მქონდა ბედნიერება, რომ გადამეღო ეს ყველაფერი ფირზე, მაგრამ სამწუხაროდ იმ პერიოდში ეს დაუკარგე და იმედი მაქვს, რომ იქნება მოვიძიო კიდევ, არ უკარგავ იმედს, რომ შევძლებ ამ ფირის აღდგენას რამენაირად. დაახლოებით 9 საათი დავყავით. მე დამამახსოვრდა განსაკუთრებით მისი კამკამა ცისფერი თვალები. ისეთი თვალები ჰქონდა, რომლის მსგავსი მე არავისთან არ მინახავს და რა ვიცი, ალბათ მთელი ცხოვრების ოცნება ავიხდინე, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი გმირების ავტორი ცოცხლად ვნახე, ვესაუბრე. რაღაც იმით გაგვიმასპინძლა პატარა პეჩენიებით რაღაც. ანუ იმდენად ესე ვთქვათ, იმდენად ემოციური იყო ეს ყველაფერი, თვითონ საუბრის შინაარსი დიდად კი არ მახსოვს. ერთ-ერთი ის მახსოვს, რომ
რაღაც მომენტში წიგნი რო გადავეცით, გაგვეხუმრა რომ ილონმა უიცისო, იმიტომ რომ თვითონ მოგვს ამ წიგნის თარგმნის უფლება, მაგრამ წიგნში ქონდა გამოყენებული ილონ ვიკლანდის ილუსტრაციები, რითაც პრინციპში ასრტიდ ლინდგრენის ყველა წიგნი, ბევრი წიგნია გაფორმებული ილონ ვიკლანდის ილუსტრაციები, ამ ილუსტრატორთან მის ძალიან დიდი ხანი მეგობრობდა და ღრმად მოხუცებული გარდაიცვალა ორივე. და ილონ ვიკლანდის თურმე აღმოჩნდა, რომ ჩვენ ესე იგი მისგან მოვიპოვეთ თანხმობა, რომ გვეთარგმნა ქართულად წიგნი ტექსტი, მაგრამ ილუსტრაციებზე რომ უფლება უნდა მოგვეპოვებინა, მაშინ ჯერ კიდევ არ ვიცოდი. ანუ 90-იანი წლების ბოლო და ესე გაგვეხურა, რომ ესო იცისო, ილონმა მოდი არ ვანახოთო, რომ გული არ გაუსკდესო და ჩვენ მაშინ ვერც კი მივხვდით საერთოდ რაზე იყო საუბარი, იმიტომ რომ ვერ ხვდებოდით, რომ თურმე ეს თალკე უფლებების თემა იყო. რა თქმა უნდა, შემდეგში ეგეთი შეცდომა აღარ დაგვიშვია და ეხლა, როდესაც მოვიპოვებთ ხოლმე უფლებებს, რა თქმა უნდა, მოვიპოვებთ ასევე საავტორო უფლებებს ილუსტრაციებზე. აი ხა ახსენეთ ნელი 90-იანი წლები თინა და ხა პრინციპში როცა ფეხი აიდგა თავის დროზე ასრტიდ ლინდგრენმა, მაშინ საკმაოდ ბნელი პერიოდი იყო. დაიბადა სოფელში, მისი ქალიშვილობის გვარი იყო ერიქსონი, როგორც ცნობილია, მე დაფეხმძიმდა ცოლიანი კაცისგან, ამის გამო, რეალურად შოულება გააძლევეს სახლიდანაც და სოფლიდანაც და შვილი გააჩინა დანიაში, სადაც ამის საშუალება არსებობდა. იქ არ კითხულობდნენ ვინ იყო ბავშვის მამა და მე შვილი მიაბარა, ძლივს გამოიხსნა მე შვილი ბავშვთა სახლიდან და ძალიან განიცდიდა მას ძალიან დიდხანს და აი მისი ესეთი ინტერესი და სიყვარული ბავშვების მიმართ შეიძლება ალბათ აი ამითაც აიხსნება, ხო რომ დიდხანს თავის პირველი შვილი ყავდა დაკარგული. და შემდეგ, როგორც ცნობილია, მეორე შვილს გოგოს უყვებოდა, იგონებდა მისთვის პეპიზე ამბებს, თვითონ პეპი სხვა შორის გოგოს მოვიდა თავში იდეა ეს პერსონაჟი და მერე წიგნად გამოსცა. კატასტროფული შეფასება მოყვა შვედეთში ამ წიგნს პეპი გძელიწინდას, იმიტომ რომ შვედეთი მაშინ ჯერ კიდევ ძალიან პურიტანული საზოგადოება იყო, ესეთ ფასელობები იყო, როგორც კონსერვატორული ძალიან ოჯახის სიწმინდე, როგორ შეიძლება პეპი იტყუება სულ უფროსებს აშკარად, ეღადავება პირდაპირ თქვა და ეს მიუღებელი იყო და ძალიან ცუდად შეხვდა ამ წიგნს, რომელიც სხვა შორის დაიწერა მეორე მსოფლიო ომის პერიოდში 41-42-ში გამოვიდა, ცუდ დროს მოკლედ. და ბედად შვედეთი იყო ნეიტრალური ამ ომში, თორემ როგორ წავიდა საერთოდ ასრტიდ ლინდგრენის ბედი არავინ არ იცის. ხო, ლინდგრენი ქმრის გვარია. ბარემ ამას დავძე. აი ეს ბავშვების თემა მის წიგნებში პრაქტიკულად ყველა წიგნი ბავშვებზეა და შეიძლება ითქვას რომ ყველაზე უფრო კარგად ბავშვებზე წერენ რა თქმა უნდა მწერალი ქალები. იგივე როულინგი, იგივე პამელა ტრავერსი, ხო, მერი პოპინსი და უამრავი მწერალი ქალი რომელიც ბავშვებს ძალიან კარგად წერს. ამას აბა თავის ახსნა შეიძლება აქვს, მაგრამ ხა ამაში ნამდვილად ამ საქმეში ნაკლებად ვერ ვპოვებ, მაგრამ ვიჯერს მინდა ვკითხო, აი ეს თემა უფრო ახლოს არიან ისინი ბავშვების სასაკუთრებთან ვიდრე მე და მინდა ახლა ამაზე იქნები რამე თქვა, აი რითი ხსნიან იგივე თუ ასრტიდ ლინდგრენის ესე თქვა, აი საინტერესო ბავშვების პერსონაჟებს, პორტრეტებს. იგო შარასიტყვი ამ ხრივ. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ რიგში ვიტყვი რომ ასრტიდ ლინდგრენი და მისი შემოქმედება არის ჩემი როგორც ყველასი რაღაც ბავშვების ძალიან ბედნიერი და ნათელი მოგონება და დღემდე რომ გადავშვი ხოლმე პეპის ძალიან მეცინება ხოლმე. შენ ახსენე ასრტიდ ლინდგრენის ცხოვრების ბიოგრაფიული მომენტები, რომელიც ნამდვილად არ ყოფილა ასე ვთქვათ ტკბილი და დახენილი და სწორედ ამ ტრავმა განაპირობა ალბათ ის სილაღე და სიხალასე რაღაც მის წიგნებში არის. შვილის მონაწილეება რაღაცნაირად ესე კალმით გადმოვიტანა ფულცაზე და გაამხიარულა ეს. ბავშვები, მისი ყველა პერსონაჟი რაღაცნაირი მეოცნებენ და მხიარული არის. ხო, მე პეპი გძელიწინდა ყველაზე მეტად მიყვარს მის ნაწარმოებებს შორის და ყველაზე მეტს ალბათ მაგაზე ვილაპარაკებ. მხიარული ძლიერი ბავშვის სახე არის და პრინციპში მისი ალტერ-ეგოც არის ეს ალბათ სახლიდან გამოვაგდეს, დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღების გამო და პეპი გძელიწინდა არის პერსონაჟი, რომელიც ცხოვრობს შობლების გარეშე, არ ჭირდება არა გამხმარე და არის ძლიერი. აქ ეს რაღაც ბიოგრაფიული შტრიხიც პრინციპში შეგვიძლია ალბათ რომ დავინახოთ მე მგონი. და ბავშვების მიმართ მისი ეს განსაკუთრებული დამოკიდებულება მის ნაწარმოებებში ალბათ ანუ დაშორებით აიხსნება და მონაწილეებით. იმდენად უნდა შვილთან ურთიერთობა რომ გამოიგონა პერსონაჟები, რომლის ერთგვარი დედაც გახდა და ესე ვთქვათ.
აქ ერთი მომენტია კიდე პეპეშის და კალსონშიც ფიგურებს ერთი თემა. პეპის დაბერება არ უნდა და ბოლოში წიგნი მთავრდება იმით, რომ აბებს სვამს, პეპი და დაალევებს თავის მეგობრებს, ტომის და ანიკას, რომ არ დაბერდნენ, ხო და წიგნი ამით მთავრდება. არა, არ გაიზარდნენ. არ გაიზარდნენ. პირველია დაბერება არ მინდა, მაგრამ სინამდვილეში გაზრდა არ უნდა. შეიძლება ახალ თარგმანში ეგრე არის, ძველ თარგმანში იყო დაბერება არ მინდა. ხო, ლექსის მაგრამ იდეაში და გაზრდა არ უნდა, არ უნდა რომ გაიზარდე. გაზრდა არ უნდა, კი, ესე არის. ხო და სხვა შორის საკმაოდ სევდიერად თავდება პეპი, იმიტომ რომ ბავშვები გაყურებენ პეპის სახს და ამობენ რომ ხვალ კიდე მოვინახულოთ, იმიტომ რომ ბავშვები ხვდებიან ალბათ რომ გაიზრდებიან, ხო და პეპის კი გაზრდა არ უნდა. თვითონ გაზრდა მოუწევ ტომის და ანიკას და ჩვეულებრივ ცხოვრებას გადაწყვეტა მოუწევდა. პეპის ეს არ უნდა. ოღონდ აი კალსონი არის მოდი ესე თქვათ, მე მგონი ახდენილი ოცნება პეპის პერსონი, რომელიც თან გაიზარდა, მაგრამ თან არ გაიზარდა, ხო ჭკვით დარჩა ბავშვი. ხო და ეს არ გაზრდილი ბავშვის თემა ალბათ ვეგვანტრიალებს პიტერ პენიც ხო დაახლოებით იგივეა, თუმცა აი გიორგი ამას საუბარი ჰქონდა, გიორგიმან და მაინც ამაში არ ვენთანხმება, პიტერ პენს უფრო რაც ღრმა ფილოსოფიურ ნაშრომად წიგნად მიიჩნევს, მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, აი მაგალითად ჩემი თაობა აშკარად გაიზარდა უფრო ნახან ჩვენ გავიზარდეთ საფრანგეთის კავშირში კალსონზე, ფრინავ კალსონზე და ახალი თაობა უფრო იზრდება ფრინავ პიტერ პენზე, უფრო ამერიკელ პერსონაჟზე. გიორგი არის რამე ესეთი კავშირი ხედავ ამ არ გაზრდის თემაში პიტერ პენსა და კალსონის შორის? რა თქმა უნდა არის კავშირი. მე მგონი პიტერ პენი ბრიტანელი პერსონაჟია, მაგრამ არა არის გამო. არ იყო თარგმნილი ჩვენთან. ხო, არ იყო ამას, არ არის გამომთელი მნიშვნელობა. პრინციპში თემა რომ ზოგადად ბავშვობა ჯობია დასულ ასაკს, ეს არის ძალიან ძველი თემა და არის ძალიან პოპულარული თემა განსაკუთრებით საბავშვო ლიტერატურაში და ლიტერატურაში, რომელიც ბავშვებს ასე თუ ისე ეხება, ხო, ზოგადად საბავშვო ლიტერატურა ორნაირია. არის ერთი, რომელიც უშუალოდ ბავშვებისთვის არის შექმნილი, ბავშვების ენით დაწერილი, ზოგჯერად არის ბავშვების ენით დაწერილი, მაგრამ მათ ლოგიკას მისდევს. ანუ ბავშვ ლოგიკას და მათ ასე ვთქვათ, იმ ტესტ როგორც ბავშვები ყოფენ ამბავს, მისდევს ხოლმე და ეს ემსგავსება საბოლოოდ ყოველთვის იმ ძველ ზღაპრებს, რომელიც ხალხურად რაღაცნაირად არსებობდა. აი, ძველი გრიმების ზღაპრები ამის ძალიან კარგი მაგალითია. და არის ლიტერატურა, რომელიც საბავშვოც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ სინამდვილეში ეხება ძალიან დასრულ თემებს, უბრალოდ ბავშვის გონება აქვს გამოყენებული ამ თემების ასახსნელად. და ჩვენ ასე წიგნებში ვილაპარაკია იგივე ეს თემა, მაგალითად ჰობიტიც, ხო? და ბევრი სხვა წიგნი. ასრტიდ ძალიან ოსტატურად ახერხებს, რომ ორივე არის ხოლმე ხანდახან. და მის საუკეთესო ნაწარმოებებში ალბათ და მე მგონი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თორემ პატარა პრინციპი ხარ რომ გავიხსენებთ ეგზუპერის გენიალური ნაწარმოები, ზუსტად ამაზეა, რომ ბავშვები ბევრად უკეთესები არიან, ვიდრე გზასრულები და ამ გაზრდის დროს რაღაც ისეთ თვისებებს კარგავენ, რომელიც აშკარად უკეთესად ხდება მათ. ხო, გახსოვთ ალბათ, ხო, პატარა პრინცის წამყვანი როგორია, თავის მეგობარს უძმეს, ოღონდ არა ეხლა, არამედ მაშინ, როცა ის პატარა ბიჭი იყო. და ძალიან სასიამოვნო რაღაც არის, ხო ეს? და რა თქმა უნდა, კალსონის ეს ამბავი, პეპის ეს ამბავი, რომ არ უნდა პეპის გაზრდა, კალსონის ის არის მოწიფული მამაკაცი, მაგრამ ის იქნება აბსოლუტურად როგორც პატარა ბავშვი ხო ყოველთვის. და პიტერ პენის ამბავი, როცა პიტერ პენსაც არ უნდა გაზრდა, ძალიან გავსეცხრა, თუმცა ის პიტერ პენის შემთხვევაში სხვა მიზეზებია, ხო ეს არის დაწერილი ბავშვის გამო, რომელიც გარდაიცვალა პატარა ასაკში. და პიტერ პენი დადის და პატარა ბავშვებს აგროვებს. ერთლის რომ სწორედ ამ გარდაცვლილი ბავშვის სულებს აგროვებს პიტერ პენი. და სხვა მაინც უფრო ისეთი სერდიანი ამბავია. და აქ პეპი რასაც აკეთებს, მე გეთანხმებით ამაში, რომ ძალიან ასრტიდ ბიოგრაფიაც არის, რომ საზოგადოება აიძულებს პეპს, რომ ძალით წავიდეს საბავშვო ბავშვთა სახლში თუ გახსოვთ და ეს არ ემორჩილება პოლიციელებს ხო სახურავს და აწვალებს და რაღაც. თან თავს არ განებებენ ბოლომდე ეს იგი არ ნებდება და ეს პეპის ეს დაუმორჩილებლობა, მიუღებლობა საზოგადოებრივ აზრის თან ეს მისი ეს მუდმივად ხეარულებისკენ მიდრეკილება, გემრიელობების ჭამისკენ მიდრეკილება, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით, რომ დასრულებს უფრო უგემური საჭმელები უყვართ ხოლმე, ვიდრე ბავშვებს, ხო, ეს ცნობილი ფაქტია. ხო და აქედან გამომდინარე მე მგონია, რომ ზუსტად ეს როგორც ეგზუპერი, როგორც პიტერ პენი, როგორც ბევრი სხვა საბავშვო წიგნი ამაზეა, რომ ამ გაზრდისას ბავშვებმა არ უნდა დაკარგონ ის ბავშვური თვისებები, რომლებიც ბევრად უფრო ადამიანურებად ხდის მათ, ვიდრე აი ეს დასრული ცხოვრება, რომელიც რაღაც წესებს კარდახობს და შეიძლება გეუბნება, რომ შენი შვილი უნდა მიატოვო, იმიტომ რომ ვიღაცა შენ სოფელში არ მოეწონება ეს ამბავი, ხო? და
ძალიან ხშირად მოგონებაც არის ხო თვითონ ასრტიდ ლინდგრენის როცა მე უკვე მეორე მსოფლიო ომისთვის მისი ეს გოგო ქალიშვილი კარენ ხო თუ სწორად მახსოვს ვინც მოიგონა ეს პეპიკდელის პერსონაჟი და ვის გამოც დაწერა ხო იყო ალბათ როცა ეს ზღაპარი ასე ვთქვათ მოინდომა რომ თხოვანი და მისო მომიყევი პეპიკდელის შესახებ ხო და მე ასე ნინდენ როგორ ფიქრობდა ამას რომ აი ჩემს შვილს ვარ რამდენჯერ უჭირდა რამდენჯერ ალბათ სიცხე ხონდა რამდენჯერ ალბათ ცუდად იყო და მე იქ არ ვიყავ იმიტომ რომ ვიღაცებს რაღაც არ ეფიქრა ხო და იმიტომ რომ საზოგადოებას ასე უფრო კომფორტულად ეგზნო თავი და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ამას ხო ბავშვები არასდროს არ გააკეთებენ ხო აი ანიკა ხო არასდროს არ მიეტოვებდა პეპის იმიტომ რომ ვიღაცას უკეთ ეგზნო ამის გამო თავი ეს არის მე მგონი თავარი ამბავი ახლა ლინდგრენის რომ დასრულები იმდენს ისულელეს აკეთებენ მეორე მსოფლიო ომიდან დაწყებული ყველაფრის დამთავრებული ხო რასაც ბავშვები არასდროს იზავდნენ და რო არ დაეკარგათ მათ ბავშვური თვისებები ალბათ უკეთესები იქნებოდნენ და რაღაც მომენტში ალბათ ისიც მიხვდა რომ დასრულების ისტერას აზრი არ არის იმიტომ რომ ისინი სიტყვების უკვე აღარ იჯერებენ აღარ წამთ უკვე დაწერილი და ბავშვები სხვა ხალხია და ბავშვებთან ლაპარაკი კიდე შეიძლება ასე რომ მე მგონი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ამბავში და მე როგორც თქვენ ძალიან მიყვარს ასრტიდ ლინდგრენი თორემ ეხა უფრო მიყვარს ვიდრე ბავშვობაში იმიტომ რომ ბავშვობაში მაინც ჩემთვის მულტფილმთან ასოცირდებოდა და ეს საოცარ ხმასთან რასაც კაცად გამოსცემდა როცა ყლაპავდა მურაბებს და ეს იყო ჩემთვის რაღაც განსაკუთრებული ამბავი და დღემდე ძალიან ისე მახსოვს და ეხლა კიდევ გადავიკითხე ვთქვი რომ ახლა ძალიან გამოჩეული საპრებია და განსაკუთრებით იმ დროშია დაწერილი როცა ბევრად უფრო მეტი ასე ვთქვათ გაჭირვება იყო ხო ვიდრე ვთქვათ ეხლა კამის სიყვარულში მან დაასმოდის ხო სოფლიო ომები და თან ეს საკმაოდ შვედეთში მე ამერეთაც ვიცი ძალიან პოპულარული იყო ხო ეს ყავის ხმა და ასე შემდეგ და country-side-ში ასე ვთქვათ არა დედაქალაქურ რეგიონებში და პეპი თოლთულ გახსოვთ სულ ყავას თავს და მაჩკატეს და ასე გელეულობას ხო მე მგონი რომ აი ზუსტად ეს არის რომ აი ორივე ამ წიგნის ზოგადად ასრტიდ ლინდგრენის ყველა საბავშვო წიგნის სოფლიოში ლოგიკა არის ის რომ მოწყენილობა სჯობია ყველაფერი და აი ასოც ამის ამბავშია და მე მგონია რომ ეს არის უნიშნავენესი რაღაცა ბავშვების გონების ასახსნელად რომ მოწყენილები არ იყვნენ და მართლა ძალიან ბევრი რაღაც კეთება შეიძლება ხო ბავშვისთვის და რავი მე ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი რაღაც ისეთი რაღაც პონად შეიძლება ამ წიგნებში რომელიც საერთოდ არ არის დაკავშირებული მაგალითად ბავშვობასთან და ყველა ასაკის ადამიანს რაღაც უკეთესისკენ უბიძგებს და მე ამიტომ მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ქართულად ეს წიგნები იყოს აი ისეთ კარგ ხარისხში როგორშიც ახლა არის და ხო და პატარა ბავშვებს ხონდეთ იმის საშუალება რომ წაიკითხონ საკუთარ მშობლიურ ენაზე იმიტომ რომ ახლა ძალიან ბევრი ისეთ რაღაცას იპოვნიან რაც ცხოვრებას გაუხალისებს, გაუადვილებს და ალბათ რაღაც დავასაც მისცემს იმისთვის, რომ იყვნენ ისეთები, როგორებიც უნდათ, როგორც პეპი და არა ისეთები, როგორებიც უნდა საზოგადოებას, ან ვიღაცას, ან ზოგიერთ კარგ ადამიანს, რომელიც სახელმწიფოსაც არ დავასახელებ. თინა, როგორც მე ვიცი, შეიძლება ვთქვი, კალსონი იმდენ პოპულარული შვედეთში არ არის, ხო? იმიტომ რომ სუღლუტია, ქურდია, ასეა, ხო? და პეპი პოპულარულია, იმიტომ რომ თან ახლა შვედეთში კულტია ძლიერი ქალის, დამოუკიდებელი ქალის და შეიძლება მაგიტომაც არა? კი, ზუსტად ეს არის ჩემთვის ძალიან უცნაური იყო, იმიტომ რომ ზუსტად ჩვენთვის საბჭოთა პერიოდის ადამიანებისთვის კალსონი შეიძლება ერთ-ერთი მეამბოხე ტიპი იყო, რომელიც მართლაც ძალიან ახლა შვედების თვალთახედვით ერთი თავგასული მოუსვენარი უზრდელი ტიპიც კი არის, რომელიც ძალიან არ უყვარდა შვედებს, იმიტომ რომ არ მიიჩნეოდა, ასე ვთქვათ, მოდელად კარგი ქცევის და პირიქით ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება ჰქონდათ. ჩვენთან პირიქით იყო, შეიძლება ზუსტად იმიტომ რომ ერთგვარი მეამბოხე სულს ხედავდით, ან თუნდაც იმიტომ რომ მულტფილმებიდან ხო, და შეიძლება იმიტომ რომ მულტფილმებიდან შეგვიყვარდა როგორც ესეთი გოდორა საყვარელი ტიპი, მაგრამ შვედეთში მართლა უარყოფითი დამოკიდებულება აქვს და მე ძალიან გამიკვირდა ეს რომ გავიგე თავის დროზე, თუმცა მე მივხვდი რატომაც არის ესე, იმიტომ რომ იქ სხვა ასე ვთქვათ, ღირებულებებზე, სხვა ღირებულებებს ასწავლიან და ერთმნიშვნელოვნად ამ ღირებულებებში კალსონის ქცევა არანაირად არ ეწერება პოზიტიურად. სხვათა შორის ერთ საინტერესო ამბავს გავიხსენებდი ანალოგიურს, როდესაც ერთ-ერთი ასე ვთქვათ ამბავი მოვისმინე ახალგაზრდა ქართველ გოგონას
რომელიც სწავლობდა ამერიკაში, ფაქტიურად დაიბადა საქართველოში, მაგრამ მე მოუწია რაღაც ხანი მის ოჯახს ამერიკაში ცხოვრება და მამამ წააკითხა შვილს მის თავისი საყვარელი ნაწარმოები მებებია ილიკო და ილარიონი. და რო კითხა შთაბეჭდილება ბავშვმა უპასუხა რომ ეს ბიჭი არის საოცრად ზარმაცი, უზრდელი, იმიტომ რომ უფროსებს უზრდელება და საერთოდ როგორც უარყოფითი პერსონაჟი ისე დაინახა. საერთოდ არ უთანაგრძნობდა, იმიტომ რომ იქაც აღზრდის ამბავია, ხო? ანუ დაახლოებით იგივე მომენტია კალსონთან დამოკიდებულებაშიც. შვედებს ერთმნიშვნელოვნად არ უყვართ კალსონი, მაშინ როდესაც უყვართ პეპი და არა მარტო პეპი, სხვა გმირები, ეხლა ყველაზე შვედური შეიძლება მანდ იყოს ბულერბიელი ბავშვების ანუ ასრტიდიდან შემოქმედებას რო გადავალოთ თვალი, თავისი ბავშვობის მომენტები ალბათ ყველაზე კარგად ჩანს ბულერბიელ ბავშვებში. ბულერბი არის ერთი პაწაწინა სოფელი, სამი ოჯახი ცხოვრობს და იქ ამ სამ ოჯახში მცხოვრები ბავშვების თავგადასავლები, არ ვიცი რამდენად ბავშვობაში ქონდათ ეს საკითხი. ჩემ ბავშვობაში მე არ შემხვედრია. დიდობაში წავიკითხე. გვიან წავიკითხე, კი. ანუ ისევე როგორც ემილის თავგადასავალი ცოტა გვიან წავიკითხე, თუმცა ჩემ ბავშვობაში, ანუ პეპი და კალსონი იყო ძალიან პატარა ასაკში მიკითხავდნენ, მე მახსოვს კიდეც რომ მამა ჩემის დეიდა მიკითხავდა და ჩემთვის აი ეს მომენტები იყო ბედნიერების განცდა და დღემდე მახსოვს ის შეგრძნება, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი, ახლა სკოლაში არ დავდიოდი, კითხვა მე თვითონ არ ვიცოდი და მახსოვს როგორ მიკითხავდა და რამდენ ხანს არ ვუშვებდი საერთოდ რომ ბოლომდე წაეკითხა და ეს არის კიდე ერთი თემა, რომელსაც მინდა შევეხო, რა მნიშვნელოვანია რომ მშობლებმა უკითხონ ბავშვებს და რამდენად დიდი ემოციური კავშირი შეიძლება გამოიწვიოს ამან მშობლებსა და შვილებს შორის, უფროს და-ძმებსა და პატარა და-ძმებს შორის. და ჩემ ბავშვობაში აი პეპისა და კალსონის მერე გაგიკვირდება და აღმოაჩინე რონიას თავგადასავალი. რონიას თავგადასავალი ქართულადაც არის თარგმნილი და ახლა ხანს ჩვენც გამოვეცით, თუმცა მაშინ ეს წიგნი ნაწყვეტებად ქვეყნდებოდა ჟურნალში, რომელიც გამოდიოდა საბჭოთა კავშირში, ნაუკა и жизнь. და კითხულობდი ნაწყვეტ. ბატონო? რონია? რონია, კი. ანუ პეპის და კალსონის მერე მე წავიკითხე პირადად რონია რუსულად, ნაწყვეტები იყო, უკვე ალბათ ვიყავი მერვე მეცხრე კლასში სავარაუდოდ, ანუ იმის მერე კიდე რამდენიმე წელი გამოდიოდა ჟურნალი შეიძლება ეხლაც გამოდის, მაგრამ ველოდებოდი შემდეგი ნომრების გამოსვლას, იმიტომ რომ აი ძალიან მომეწონა, არ ვიცი, რონია ჩვენ ბავშვობაში ნამდვილად არ იყო ცნობილი და მერე გადაითარგმნა უკვე მოგვიანებით და არის თამნა ჩიქოვანის თარგმნილია სხვათა შორის, არის არაჩვეულებრივი წიგნი, ასევე ძლიერ გოგონაზე და იქ არის კიდევ ძალიან საინტერესო ამბავი, ხა ძალიან მრავალფეროვანი ისტორიებია, ხო, პეპის და კალსონის გარდა სხვა ნაწარმოებებში და რონიანი არის საინტერესო, რომ ორი ყაჩაღების ორი სხვადასხვა დაჯგუფების შესახებ არის, როგორ ტრობენ ისინი ერთმანეთს და როგორ მეგობრობენ მათი შვილები. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ამაღელვებელი წიგნი, რაც მე წამიკითხავს და აი მახსოვს, რა შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე, როგორ ველოდებოდი, რომ შემდეგი ნომერი გამოსულიყო, რომ წამიკითხა უკვე გაგრძელებები. და მე გავიცანი ყველა სხვა დანარჩენი ნაწარმოები, ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ყველამ, მაგრამ აი კიდევ ერთხელ ყველაზე შვედური ალბათ არის მაინც ემილის თავგადასავალი და ბულერბიელი ბავშვები, სადაც აი უაღრესად გამჭვირვალეა განსაკუთრებით ბულერბიელი ბავშვების ამბები. არის აი შვედური სოფლის ყოფას ისე კარგად აღსახავს ამ ბავშვების თავგადასავალი. ძალიან ასე ვთქვათ ყოველგვარი ბოლოროტებისგან დაცილი უსაყვარლესი ამბებია და ყველაზე პატარებისთვის წასაკითხად არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი რაც შეიძლება რომ მშობელმა თავის შვილს წაუკითხოს. და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე კარგი რისი მიცემაც შეუძლიათ უფროსებს თავისი შვილებისთვის. უკითხონ ასრტიდ ლინდგრენის, არა მარტო ასრტიდ ლინდგრენის, რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში მისი წიგნები. იმიტომ რომ ასეთი კეთილი ამბები, ასეთი კარგი ჰუმორით, სხვათა შორის გემრიელი საჭმელებით, იმიტომ რომ ემილი გახსოვთ ერთ-ერთი ეპიზოდი შობაზე რომ მიდის მოხუცთა სახლში და მთელი სახლში გამზადებული გემრიელობები რო წაუღო და დაანაყრა ეს მოხუცე. აი ესეთი ეპიზოდები, რა ვიცი, როგორ შეიძლება დაგავიწყდეს. არასოდეს, ხო, წესით. მე 5-5 წავიკითხე მეგონი ჩემ შვილს ორივე, კალსონს და პეპის გულისხმობ. გამოსენდა ახლა ეს. სხვა შორის მე კიდე გავუსემდი ერთ წიგნს, ეს არის კალე ბლუმკვისტი. ფანტასტიკური საბავშვო დეტექტივი. და ასევე იქაც აღწერილია პატარა სოფელში, როგორ ცხოვრობენ აი ბედნიერად ბავშვები და მათი მშობლები სხვათა შორის.
რაღაც ბავშვების ბედნიერება მშობლების გაადის ნაწილობრივ მაინც იქ ჩანს იმ წიგნში. აქ ერთი რაღაც მომენტი კიდე რაც ადრეს ვაფიქსირებდი კალსონში განსაკუთრებით ბავშვებისაც კი როცა კითხულობდი. აი ეს დამცინავი დამოკიდებულება ასრტიდ ლინდგრენის პრესის მედიის მიმართ. და ეს დამცინავი დამოკიდებულება ძალიან ჩანს ფრანკენბოკის მაგალითზე, რომელიც ოცნეობს ტელევიზორში მოხვდეს ამდენიმე წუთიც მაინც და ბოღმიც ხდება რომ ისი დაამოხტა ტელევიზორში, იმიტომ რომ მოჩვენებებზე ილაპარაკა. და მოჩვენება როგორც გაიგო კალსონი იყო. სიანდურის მოჩვენება არ ყოფილა კალსონი იყო. და ნუ როგორ განიცდის ეს ქალი და წერილს რო წერს მე ტელევიზიას და ბოშ პოსკრიპტუმია რომ ჩემით რატომ მოიწვიეთ, რატომ გაკეთეთ ეს ამბავიო. და ასევე ჩანს ეს დამცინავი დამოკიდებულება, როცა კალსონი პირველად ნახურობს ტელევიზორს. ბიჭუნა აჩვენებს ტელევიზორს, ტელევიზორი მაშინ შვედეთში ახალი ხილი იყო ალბათ, რაღაც 40 წლების 50 წელიწადია ხო, როცა იწერება. და კალსონი კითხება ბიჭუნას რომ ეს რა ყუთიაო. ეს რომ ტელევიზორია და შენ ფუნდუშების ჩაწყობა შეიძლებაო და არა, აბა მაშინ რა შავქვა გინდა ეს ფუნდუშებს არ ჩააწყობ, შენთან რა ხირი მოაქვს ტელევიზორს, ანუ როგორ დასცინის იმ პერიოდში უკვე 50-იან წლებში ასრტიდ ლინდგრენი მედიას. ხო და აი ეს მომენტები, აი ამ მომენტებითაც ხედავთ რომ ეს არის, ნუ როგორ თქვა, არაჩვეულებრივად ქართულად როგორც ეს ტერმინია რა, აი ფაქიზი ტონკი თუ გინდათ ავტორი, რომელიც ძალიან სერიოზულ ნიუანსებს იჭერს და გამოცემს ამ ნიუანსებს საბავშვო წიგნებში და ბავშვმა შეიძლება ვერ გაიგოს, მაგრამ დიდობაში რო გავიხსენეთ, გავიაზრებთ უფრო სხვანაირად, ხო? ისა იქო ბავშვობაში აი ამ რა მომენტებს ხედავდი კიდე ის უბრალოდ რა მომენტებს ვერ ამჩნევდი, რომელიც ახლა დაინახე უფრო. ძალიან ბევრი არის ეგეთი რამე, რომ ცოტა რო იზრდები, მაშინ რო დეცინება ხოლმე ბავშვობიდან, აი მაგ თემას გავაგზავნებ ასრტიდ ლინდგრენის რაღაცნაირი დამცინავი დამოკიდებულება, ესე ვთქვათ, რო ეღადავება ამ სოციალურ საზოგადოებრივ ყოფას, რომელიც ჩვეულებრივია ტელევიზორთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. პეპიშიც არის თუ გახსოვს რეკლამაზე ძალიან დამცინავი ის აქ პასაჟები, რომლებიც აი ეხაც მეცინება ხოლმე რო ვკითხულობ ხოლმე, თუ გახსოვს აი ეპიზოდი აფთიაქში რო არის გამოკვირვი რა სტამის რეკლამა. ჭოფრიო შეკითხვა დასწული და ესე შედის და პირდაპირ ეუბნება განკვირდეს არა და რო დაიბნება განკვირდა არა ჭოფრი არ მაწუხებს ეუბნება ხა ეგის გამახსენდა ეპიზოდი რომელიც ბავშვობაში ბევრი ვიცინე და ეხა არას ეუბნება რეკლამაზე პატივი შედის აფთიაქში ეუბნება არა გავზანეთ და ჭოფრი არ მაწუხებს კიდე რა მინდა და ისი დღეს გვექვა სკანდინავიელებს აშკარად გამოდის საბავშვო ზღაპრების და წიგნების წერა ანუ ლინდგრენის გარდა ჰანს ქრისტიან ანდერსენი ძალიან დიდი საბავშვო მწერალი იყო კლასიკური და თანამედროვეობაში არაშვედი მასალია ნორვეგიელია მაგრამ იუსტაინ გორდერიც ძალიან აღსანიშნავი და კარგი მწერალია და რაღაცნაირად ასრტიდ ლინდგრენის პერსონაჟებსაც გვაგონებს ანუ საზოგადოებისგან გარიყულობით და მაგან განსხვავებულობით. თუმცა ანუ ცხადია რომ ის სიხალასე და სილაღე სხვას არ აქვს, რაც ჰქონდა ასრტიდ ლინდგრენის პერსონაჟებს, მაგრამ მაინც ეს თქვა რომ სკანდინავიური ლიტერატურა საბავშვო წიგნებით ძალიან გამორჩეული არის და მაგარი კლასის არის. ასე თქვა. თუ შეიძლება დავამატებ საბავშვო მწერლებს, აი ეს ძალიან კარგი თემაა წამოჭერით, იმიტომ რომ საბავშვო ლიტერატურა სკანდინავიაში მართლაც გამორჩეული, აი ხა ვინც ჩამოთვალეთ ამას გარდა, ეს არის ტოვე იანსონი, შვედურენოვანი ფინელი ავტორი, რომელიც მუმინების ციკლი აქვს დაწერილი, არაჩვეულებრივი წიგნებია, ზუსტად ის არის, რომელიც ვერ გაიგებს საბავშვო თუ საუფროსო ისეთ თემებს ეხება და ძალიან, ასე ვთქვათ, აი ტონკი, რასაც ქვია, ზუსტად ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ასეთი წიგნებია, რაც წამიკითხავს ყველაზე ტონკი, იმიტომ რომ არის საბავშვო ერთი მხრივ, ერთი კლასია საბავშვო და მეორე მხრივ არის საერთოდ არასაბავშვო უფროსების საკითხავიც არის და თავისივე ილუსტრაციებით არის გამოცემული, ჩვენ ქართულად გვაქვს ეს წიგნები გამოცემული და ასევე ძალიან ურჩევ მშობლებს წაუკითხონ ბავშვებს, თვითონაც ძალიან ისიამოვნებენ და ასევე ნორვეგიელი მწერალია ანა კატერინა ვესტლი, რომელიც ასევე გამოცემული გვაქვს დედა მამა რვა ბავშვი და საბარგო მანქანა გემახსოვრებათ ბავშვობიდან, მაგრამ ამ წიგნს გაგრძელებებიც აქვს და თითქმის ყველა ტომი გამოცემული, ასევე არაჩვეულებრივი აი ძალიან კარგი საბავშვო წიგნებია და არ შეიძლება რომ არ ვახსენოთ სკანდინავურ საბავშვო ლიტერატურას თუ ვახსენებთ, პირველ რიგში ეს სამი დიდი ქალი მწერალი, ისევ ქალები, მაგრამ არაჩვეულებრივი საბავშვო წიგნებით, რა ვიცი
მე მგონია რომ საგანძურია სკანდინავიური ლიტერატურა, საბავშვო ლიტერატურა, მსოფლიო საბავშვო ლიტერატურისთვის. აი აქ გიორგი მილაპარაკა ბევრი ამ ბავშვობის მომენტზე და არდაბერების მომენტზე გამახსენდა კიდე ერთი ცნობილი წერალი ქალი პამელა ტრავერსი, მერი პოპინსი, ხო? მოგეთ. და იქ არის ერთი თავი საიდანაც ჩანს რომ ბავშვები სანამ კბილები ამოუვათ, სანჯე კიდე სულ პატარები არიან, ბავშვებს ესმით ჩიტების ენა და ყველა ცხოველის ენა. და კბილები რო ამოსდის, მე ავიწყდებათ. საინტერესო მომენტია, აი ეს ჩანს ბევრგან ეს არდაბერების თემა, არდაბერების მომენტი. პამელა ტრავერსის წიგნის მერი პოპინსიც გამოვიდა დაახლოებით იმ პერიოდში. პეპინდე ცოტა ადრე. ძალიან საინტერესოა. გიორგი, აი რა მინდა კითხო. ისე და ისე როგორც საერთაშორისო ურთიერთობის მაგისტრს გეკითხები, წინა გადაცემაშიც ქონდა ხაზგასმა ამ მომენტზე. უყურე, აი ეს წიგნები იწერა პირველი მსოფლიო ომის შემდეგ. ხო არა, როგორ გონია ის მომენტი ხო არა არის ეს კატასტროფა, კოშმარი, რომელიც დიდებმა დაატეხეს მსოფლიოს თავს, გულისხმობ პირველი მსოფლიო ომს და მე მეორე მსოფლიო ომის მოვიდა. აი ამით ხო არის გამოწვეული ეს მომენტი, რომ აი არ დაბერდნენ ბავშვები და შეინარჩუნონ ის რაღაც აი ის ნიჭი, რომ ჩიტებს ელაპარაკონ და აი ეს ხო არ არის, როგორ გონია? სადია ამას ექნებოდა გავლენა, მით უმეტეს ახლა რაც ამ ვთქვათ, რომ კიდევ მეორე მსოფლიო ომში შვედეთმა ნეიტრალიტეტი შეინარჩუნა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო ეს კატასტროფა, რასაც ყოველ დღე უყურებდა მილიონობით ადამიანი განიცდიდა საკუთარ თავზე და ასე შემდეგ. უკვალოდ ვერ დავიდოდო ვერსად, ჩვენ თუ გახსოვთ, როცა ტოლკინზე ვილაპარაკეთ, მაშინაც თვით რამხელა გავლენა ქონდა პირველ მსოფლიო ომს და საერთოდ რატო გაჩნდა საჭიროება, რომ ეს ესკეიპიზმი დაბრუნდეს როგორც საერთოდ ჟანრი ერთ-ერთი წამყვანი ყველა ფაქტობრივად ლიტერატურული მიმართულების რაც დღეს გვაქვს, იგივე საბავშვო ლიტერატურის აღმავლობის ხანა იწყება ხო მაგ პერიოდიდან, იმიტომ რომ ჩვენ კი ვიცოდით, რომ არსებობდა რაღაც შალპერო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ მეგრიმები რომელიც აგროვებდნენ დიდი საქმე გააკეთეს და ფანტასტიკური ძველი წყაბრები შეაჯოვეს ხო, მაგრამ აი ეს მართლა საბავშვო ლიტერატურის აღმავლობის ხანა იწყება მე-20 საუკუნის ამ პერიოდიდან და ფაქტობრივად უწინვალეს შედევრები იწერება ერთმანეთის მიყოლებით. და რა თქმა უნდა, ცხადია, რომ ადამიანს დაჭირდა ისევ დაბრუნება ზღაპრებთან და შექმნეს ხალხმა ადამიანებმა ახალი ზღაპრები, რატომ? იმიტომ რომ ეხლა ჩვენ უბრალოდ ხან-ხან გავიწოდება ხოლმე პირველ მსოფლიო ომს რამხელა გავლენა ქონდა, ხო? იმიტომ რომ მეორე მსოფლიო ომი კიდევ უარესი კატასტროფა იყო და ჩვენ რახან უფრო ახლოს მეორე მსოფლიო ომთან და რახან ჩვენი მშობლების იმ პერიოდში დაიბადნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამით რახან პოსტსაბჭოთა საზოგადოებად, რომელიც მეორე მსოფლიო ომს განადიდებდნენ ხოლმე, ბევრად უფრო ვიდრე რომელიმე სხვა დაპირისპირებას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გავიწოდება ხოლმე რამხელა კულტურული მნიშვნელობა ქონდა პირველ მსოფლიო ომს, იმიტომ დღემდე მაგალითად ინგლისურ ენაში მას ეძახიან Great Wars, ხო? და მას არ აქვს სხვა სახელი პირველ მსოფლიო ომს როგორც წესი იშვიათად ეძახიან ხოლმე საუბარში. იმიტომ რომ ეს იყო რაღაც არნახული მსხვერპლი ყველა სხვა ომთან შედარებით, რაც იქამდე ყოფილა. და საუბრობთ მსხვერპლი გამოდგა საერთოდ. და აბსოლუტურად და ეს ყველა ნახა, რომ ეს აი არაფრისთვის მოხდა და არაფერი კარგი აქედან შეიძლება გამოვიდეს, ხო? და რაღაცნაირად ამ პირველი მსოფლიო ომით ძველმა მსოფლიომ მოიკლა თავი, ხო? ცხადად. ყველას თვალს. და იმ ადამიანებს, რომლებიც მაშინ ცხოვრობდნენ, ძალიან გაუჭირდათ ამის გადახარშვა, გაუჭირდათ ახალი მსოფლიოს რაღაც მიღება, ადაპტაცია იმ გარემოში, რაც იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მართლა ელემენტარულად უამრავი საშინელება ნახეს, ხო? და აქედან გამომდინარე, სრულიად ცხადია, რომ აი ამ პერიოდში, ამ შუალედში, იმიტომ რომ ამ შუალედში თან ისიც იგრძნობოდა, რომ აშკარად შემდეგი კონფლიქტის შორს არ არის და უარეს რაღაცები ხდება მსოფლიოში ყველგან ფაშიზმის, ნაციზმის აღძევება, კომუნიზმის საფრთხე, რომელიც საშინელად დიდი ის იყო, ხო რა ქვია, რისკი და ამდენი წლის განმავლობაში. ყველაფერმა ამან დააბრუნა რაღაცნაირად ადამიანები აი იმ ძველ ამბავში, რაც არის ზღაპრის ამბავი, ხო? ეს ყველგან შეგიძლიათ ნახოთ, იგივე კომიქსების გაპოპულარულობა ამ პერიოდში, ხო, ცივი ომის დროს რატომ მოხდა? ზუსტად ამიტომ, რომ გახდა ამის საჭიროება, ხო? და რა თქმა უნდა, თქვენ სკანდინავიაზე ილაპარაკეთ ზოგადად, ამაზე ბევრი სტატია და კვლევა არსებობს, რატო წერენ ზოგიერთი ქვეყნის წარმომადგენლები ხოლმე უკეთეს ზღაპრებს ვიდრე დანარჩენები. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შედარებითებით რა უყვარს, მაგრამ არის ქვეყნები, რომლებშიც უფრო უკეთესად წერენ ხოლმე ზღაპრებს. ეს ცნობილია, ბევრად მეტი ესე თქვა, ბესტსელერები აქვს დაწერილი, ხო? როგორც წესი ხდება ხოლმე იმ ქვეყნებში, სადაც არა მხოლოდ ადგილობრივი რელიგიის ტრადიციები არსებობს, არამედ არსებობს პაგანური ლიტერატურის და პაგანური მითების ტრადიციები. და სკანდინავიაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი, ხო?
და სკანდინავიურ მითოლოგიას ისევე როგორც ეფუძნება ბევრი სხვა რაღაცა. მიუხედავად იმისა, რომ პეპიში და კარსონში პირდაპირ კავშირი თქვენ ვერ დაინახოთ, მაგრამ ტრადიცია მოყოლის ზღაპრების არსებობს და ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის მატარებელია. მე დააწუნებული ვარ, რომ ჩვენ საქართველოში შეგვიძლია, რომ გავხდეთ ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც გამორჩეულ ზღაპრებს დარენ. იმდენად თუ გაგვახსენდება, რომ ისევის ხალხი ვართ, ვინც ვიყავით, ხო, კომუნისტების მოსვლამდე საქართველოში. იმიტომ რომ ჩვენ თქვენ რაღაც სასწავლო ტრადიციები გქონდა ამების თხრობის და თუ იმ პერიოდისაც მემუარებს გადავალთ. პერსონაჟები თქავს ზღაპრული, ხო? ჩვეულებრივად ძველი ანუ მე-20 საუკუნის 30-იან წლებამდე საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა ცხოვრობდა აბსოლუტურად მიწასურ სამყაროში, ხო, სადაც ჭინკები, რა ვიცი, უხსენებლები და ისე იყო ჩვეულებრივი მოვლენა, ხო, ქაჯები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რა ვიცი, ნოე ჟორდანიას მემუარებზე წაიკითხოთ, იქ არის ფანტასტიკური ამბები, გურული ბავშვები როგორ ყვებიან, როგორ მოიგერიეს ჭინკები. აი, არაფერი არ ჯობია იმის კითხვა, ხო? უბრალოდ რაღაცნაირად ამ კომუნიზმმა დაგვაუწყო, რომ იგივე ხალხი ვართ და ალბათ როდესმე გავიხსენებთ და ისევ მოვყვებით რაღაც საოცარ ამბებს და უკვე იქნება მე მგონი ესეთი ტენდენცია. რაც შეეხება აი ამ მეორე მსოფლიო ომის და პირველ მსოფლიო ომის შუალედს, ეს ძალიან ბევრი წიგნი არის ამ პერიოდში ისეთი გარდამტეხი ამოსული, სწორედ იმიტომ, რომ ამ ძველმა სამყარომ ძალიან ცალსახად თავი მოიკლა, ახალი რაღაც სისხლში და უბედურებაში იბადებოდა, მაგრამ არავინ იცოდა როგორ გამოვიდოდა და აშკარად ადამიანი დაუბრუნდა რაღაცნაირად იმ მომენტს, სადაც მისთვის საჭირო გახდა. ეს ხო თერაპიაა, ხო, ზოგადად ამბობს. ან საინტერესოა ეს ქალები ქმნიან ამ პერსონაჟებს. ქალს უფრო არის ხო ეს ინსტინქტი გადარჩენის და შენახვის ფაქტია. ალბათ. ამბობენ, კი მართალია. უკვე აღარ ვიცი რა იქნება სექსისტური, რო თქვა რომ რამე კარგი ინსტინქტია, ქალებს თუ რო თქვა რომ არა. იმიტომ რომ ეხლა რო თქვა რომ აქვს თვითგადარჩენის დედობრივი ინსტინქტი, მე ვიღაც მეტყვის რომ ეხლა მე ვამბობ რომ აუცილებლად დედები უნდა ვიღაც. ხო, უკვე მაგრამ შვედეთში ხან ჯერბები არ მოსონდათ, ეხლა კალსონი არ მოსწონთ, ვერ გავუგეთ მოკრით ამ ხალხს რა. მე ორივე ძალიან მომწონს, იმიტომ რომ შვედების ბოლომდე მაინც. ჩემი აზრით უკვე თან ეს უკვე მედიის პერიოდია, ხო, ახლა 50 წელი უკვე მასმედია ძალიან ძლიერი ხდება და თვითონ ასრტიდს ორი დაყავდა ჟურნალისტი. და პარლამენტარი, ხო, საკმაოდ ისეთი ოჯახი და თვითონ ძალიან ჩართული იყო პოლიტიკაში, სოციალ-დემოკრატიის ისეთი მხარდაჭერი იყო და ძალიან ირონიულად მოხდა ისე, რომ 1966 წელს მგონი პირველად თითქმის 40 წელიწადში სოციალ-დემოკრატებმა დაკარგეს თავრობა ზუსტად იმიტომ, რომ ერთ-ერთი სკანდალიც იყო დაკავშირებული ამ პარტიასთან, იყო ისე იმდენად გადადეს გადასახადები, რომ ლინდგრენის ერთ-ერთი წიგნი გამოვიდა მათ დროს და ფაქტობრივად ძალიან ბევრი გადასახადი დაადეს. 102% დაბეგრეს, 102%. ხო, და ეს ბეგარა გახდა ერთ-ერთი მთავარი საფუძველი მათი პრესტიჟის შერყევის, ისევე როგორც მე ინგმარ ბერგმანის ამბავი თუ გახსოვთ, რომ გააქცია შვედეთიდან ფაქტობრივად გადასახადების გამო, კი. გამო და ამიტომ ირონიულია ეგეც, რომ რასაც უჭერდა მხარს, მისივე მეშვეობით დამარცხდა ფაქტობრივად ის ამბავი, ხო? ესეც რა თქმა უნდა კიდე ერთხელ უსვამდა ხას იმას, რომ ისევ ჯობია ბავშვებთან იქონიეთ საქმე, ესეთ ამბებში ჩავერთოთ ხანდახან და რა თქმა უნდა, ამიტომ მე გეთანხმებით აბსოლუტურად, სრულად გეთანხმებით, როცა ამბობთ, რომ აი ესეთ დიდი ძრები როცა ხდება, ეს ხო თერაპიაა გარკვეულწილად ამბების მოყოლად და მოსმენად და გჭირდება ესეთი თერაპია ყოველთვის, როცა ჩვენი ცხოვრება რაღაც საოცარ და მithumetes ცუცვლილებებს ხანმოდის და მე მგონი არაფერი ამაში გასაკვირი არ არის, რომ სწორედ ამ პერიოდში ჩნდებიან ფრინვალე პერსონაჟები, იგივე ჰობიტი ტოლკინის მაგალითად ხო ამავე პერიოდის არის და ასე შემდეგ. აი, ქონდა გადაცემა, ჩვენ უკვე მაგაზე გიორგი. ჰობიტებზე ქონდა გადაცემა უკვე. თინა რა ვინც უყურებს იმათ მეუბნები, რომ ესეც არის და შეუძლიათ ნახო. თინა რა მინდა კითხო. აი, როცა შვედურიდან თარგმნეთ იგივე კალსონი და პეპი, იყო ესეთი სერიოზული განსხვავებები თარგმანებში, იმიტომ რომ მაგალითად ეხლა მე თვალში მოვხდა, რომ ძველ თარგმანში ერთი თავია, როცა ბიჭუნას დაბადების დღეს საჩუქრებს შეუდანენ და ერთ-ერთი საჩუქარი არის ლურჯი შარვალი, როგორც გაიგო მე შვედური თარგმანიდან იგულისხმება ჯინსები და ჯინსები არ ეწერა თარგმანი. საჭუქრო თარგმანში ჯინსები არ ეწერა. ხო, იყო ზავსი რაღაცები გახსენდება კიდევ? იცი რა, სამწუხაროდ ეხა რაღაც დეტალები მახსენდება, მაგრამ განსაკუთრებით პეპიზე და კალსონზე ამას ვერ ვიტყოდი, თუმცა უფრო მახსენდება იგივე აი ბულერბილ ბავშვებში და ემილში. მე მგონი იყო თუ არ ვცდები ბულერბილ ბავშვებს, როდესაც გამოვცემდით, რომ შევატარეთ ქართულს, ის ხო რუსულიდან იყო ასევე თარგმნილი და
თავები იყო გამოტოვებული, მაგალითად შობის აღნიშნის თავი იყო გამოტოვებული. ხო, ასეთივე ძალიან კაფეოთ მახსოვს იგივე ანა კატარინა ვესტლის შემთხვევაში ჩვენ დედამამა რა ბავშვის ამბავი ვიცოდით და კიდე დანარჩენი მოთხრობებიდან თითო თავი იყო ამოღებული. ანუ რუსები თარგმნიდნენ ჯერ ერთი ცენზურას ეკონდებარებოდა საბავშვო ნაწარმოებები მათ შორის და ახლა როგორც ახსენეს ლუდვიშარვალი ჯინსები. არა მარტო თქვათ ამ დონეზე, არამედ მთელი თავების შემოკლების დონეზე ძალიან თავისუფლად უდგებოდნენ სახელების გადაკეთება. ხა პეპიში მაგალითად ვილაყიყლიყო გახსოვს ჩვენ ძველი თარგმანიდან, იმიტომ რომ რუსებმა ესე თარგმნეს, სინამდვილეში ვილეკულა ქვია და როგორც საკუთარი სახელი ესე დარჩა. თუმცა ეს ცენზურის ბრალი არ არის, უბრალოდ რუსების რუსული თარგმანისადმი რუსული ასე ვთქვათ, ეწოდებულ ავტორიზებულ თარგმანს ეძახიან, მაგრამ სინამდვილეში ძალიან შორს არიან ხოლმე ორიგინალი ტექსტისგან და ძალიან თავისუფლად თარგმნიან. ერთი არის რას აკეთებს თარგმნელი, რას ცოდავს თარგმნელი, მეორეა რა ტიპის ცენზურას ექვემდებარება და აი ყველაზე გამორჩეული ეს იყო, რომ მთელი თავები იყო გამოტოვებული, რომ რელიგიურ დღესასწაულებს რაც ეხებოდა, პრაქტიკულად ამოღებული იყო ბიოლოგიელი ბავშვებიდან თუ არ ვწდები. საკმაოდ ხნისწინანდელი ამბავია, მაგრამ მახსოვს, რომ პრაქტიკულად მონაკვეთები იყო ამოღებული წიგნიდან და საბედნიეროდ დღეს გვაქვს იმის საშუალება, რომ ვთარგმნოთ ორიგინალიდან, მათ შორის ნორვეგიულიდან, შვედურიდან, ფინურიდან, რაც ძალიან დიდი ბედნიერება, თუმცა მეტი მთარგმნელის გაჩენას ვისურვებდი, იმიტომ რომ სათარგმნელი ბევრია. ასევე ცოტა დავიტრაბახებ და ვიტყვი, რომ ყველა აი ეს წერალი ჩვენს საბავშვო კატალოგში არის და ერთ-ერთი საუკეთესო საბავშვო ლიტერატურის კატალოგი აქვს ჩვენს გამომცემლობას, იმიტომ რომ მართლაც ვარჩევთ საუკეთესო ნაწარმოებებს. სხვათა შორის ჩვენთან აი ახლა გახდა ძალიან პოპულარული ენით ბლაიტანი, რომელიც ადრე ბრიტანელი მწერალია, სკანდინავიელების არ იყოს, ბრიტანელებსაც არაჩვეულებრივი საბავშვო ლიტერატურა აქვთ. არაერთი ვახსენეთ ახლა ხას, მაგრამ ენით ბლაიტანი რატომღაც ჩვენთან საერთოდ არ იყო თარგმნილი. ეტყობა რუსებმა თავიდანვე არასაიმედოდ მიიჩნიეს და მთლიანად დაბლოკეს მისი გამოცემა საბჭოთა კავშირში. ერთ-ერთი, დაახლოებით ასრტიდ ლინდგრენის ასაკის და პერიოდში წერდა და რა ვიცი, ათობით წიგნი გამოცემული. ეხლა ჩვენ გამოვეცით ცნობილი ხუთეული, რომელმაც აი მომენტალური პოპულარობა მოიწვია. ესეც სათავგადასავლო ამბებია ბავშვებს არ დადეგებზე რაც გადახდებათ ხოლმე თავს და ბრიტანეთშიც, არა მარტო ბრიტანეთში ძალიან ბევრგანი, სოფლიოში ბევრგანი იყო თარგმნილი და ძალიან პოპულარული იყო და დავინახეთ, რომ თურმე ქართულ ბავშვებსაც ისევე უყვართ ეს გმირები და ეს ნაწარმოებები, როგორც თავის დროზე ბრიტანელებს, უბრალოდ ჩვენთან ძალიან დააგვიანა შემოსვლა ზუსტად ამ რკინის ასე ვთქვათ, საზღვრების გამო და იმის გამო, რომ ჩაკეტილი იყო საზღვრები, არ ყავდა იმდენი მთარგმნელი და არ მიგუწვდებოდა ხელი არათუ საუფროსო და აკრძალულ, არამედ საბავშვო ლიტერატურაზე. არა გამორიცხული საერთოდ ასრტიდ ლინდგრენი თარგმნის, იმიტომ რომ სოციალისტი იყო, ხო? ეგეთ რაღაცებს აღწევდნენ ყურადღებას ან აქტიურად თავის დროზე. კი, რა თქმა უნდა. იგი სოციალისტურ პარტიაში შევიდა. შეიძლება ამავე მისნით არ იყო თარგმნილი მაგალითად ამერიკაში, იმიტომ რომ ამერიკაში დიდად არ იცნობენ. ამერიკაში არ იცნობენ, აბსოლუტურად მართალი ხარ. იქ კალსონი საერთოდ გაუგიათ. თუ დაფრინავს პიტერ პენი თუ დაფრინავს თუ იქ, ხო? კი, ანუ ძალიან გამიკვირდა რომ აღმოვაჩინე, რომ საერთოდ მათთვის ეს იყო უცნობი სამყარო. შეიძლება ზუსტად ამ პოლიტიკური მიზეზის გამო არ თარგმნეს. არა, გამორიცხული ცივი ომის დროინდელი ავტორია მაინც, ხო? მაინც. ბოლოსკენ ტრადიციულ შეკითხვას დაგესვამთ ყველას. ამ გადაცემაში რამე ახლებურად თუ დაინახეთ ასრტიდ ლინდგრენის შემოქმედებაში? ჩანაც გავაკეთეთ პატარა სიმაზე თარგმანებზე და შეცვლაზე შობის ეპიზოდი გაიხსენეთ თუ არის ამოღებული ეს წიგნიდან. თვითონ სახელი პეპიც ორიგინალში ხია პიპი. პერსონაჟი პიპი ლონგსტოკინგ გაიდი. რუსებმა გასაგებების გამო შეცვალეს სახელი და პეპი დააქვეყნა ჩვენთანაც მათ გამო შემოვიდა ეს ჩვენთანაც რაღაც ასოციაციებს აღზრებს, ამიტომ ჯობია პეპი იყოს ხო გასაგები. ხო, ამ მიზეზების გამო პეპი დაერქვა როგორც რუსულას ისე ქართულადაც. ეხლა ლაპარაკობთ ომზე და მის გავლენაზე ამ საბავშვო ლიტერატურის აღზევებაში, ასე ვთქვათ. ანუ ძალიან მარტივადსოა აქვს ომი ხო რა არის რაღაც ინტერესების გამარჯვება, ძირითად ღირებულებებზე, სიკეთის ღირებულებებზე და მათი
დეფიციტი და როცა ესე დიდი სულიერი კატასტროფა ხდება კაცობრიობაში, უბრუნდება იმ საწყისებს, საიდანაც ცდილობს რომ ეს ყველაფერი გაიხსენოს, ყველა ის სიკეთე და ისა დაჯილდოებული და საბავშვო ლიტერატურაში ესეთ დიდ აღზევებას ამით იხსნის, რომ შეეცადა კაცობრიობა ეს რაღაც ფიზიკური კანონებით გამოვიდა, რომ დაბრუნებდა პირველყოფილ სიკეთეებს და თავი გადაერჩინა რაღაც გადარჩენის ინსტინქტივით იყო. ბოლოს იმას ვიტყვი, რომ ასრტიდ ლინდგრენი ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარე, როგორც კითხველის ძალიან საყვარელი მწერალი არის და ძალიან აღმა ბავშვობაში შეიძლება ჩემით ასე წამიკითხავს პირველად. შეიძლება ვიღაცამ წამიკითხა კიდევ ასე მასეთი შორეული მოგონება არის ჩემთვის და ყველას ურჩევ მართლა ყველა მშობელს თუ დას და ძმას რომ პატარა ბავშვებს წაუკითხონ, ამით ისინი ძალიან დიდ სამსახურს გაუწევენ მათ ფანტაზიას და იუმორის გზნობას და ასე შემდეგ. ყოველთვის ემასწორება ყველა კითხვას პეპი გზელიწინდა, როგორც ბავშვების ძალიან ნათელი მოგონება, არა მარტო პეპი გზელიწინდა, ზოგადად ასრტიდ ლინდგრენის წიგნები. მე გავაგრძელებ და უმატებ, რომ მიხარია რომ საქართველოში კალსონის პოპულარული და პეპიც და აქ რაღაცა მორალისტურად არ უდგებით რა, რომ აი ეს ცუდი პერსონაჟი იყოდეს რაც პეპი და ეხლა ცუდი პერსონაჟია თურმე კალსონი და ამიტომაც არაა პოპულარული. ყველაფერი წავიკითხე. პეპი რო არ უყავს იმ ხალხსაც ძალიან დასცინის თვითონ პეპი ხო ციგში რაღაცა ყავით ეგრესოდებულ წვეულებაზე რომ მიიწვევენ და ასე შემდეგ. ძალიან რო არ უნდა ბანოვანი რო გახდეს და ასე შემდეგ. ისინი რო საყოველთაოდ რომ საზოგადოებაში ესე მოქცევა არ შეიძლება და ძალიან რო აპროტესტებს და მე რო იძახის ფიცა არაზოს გავიზდები იმაზე ისეთი დიდი და შემთხვევას იმაში ყავილების მორწყვა ეს დასა თუ გასა. ხო, კარგია რომ ორივეს გითხულობ და ამ ხრი პრობლემა არ აქვს. მოდი ვთქვათ რომ ჯერჯერობით. არა, რატო? შეიძლება ყველაფერი წინ კონდეს არაა გამორიცხული. მაგრამ ეს იმედი გვაქვს ჩვენ ახლა რომ გამოვიდა საპროტესტო ცენზურა და რო იცით თავისუფლების ფასი, ესე მარტივად არ დავთვალოთ რა ახლა ახალ მოდაში შემოსულ რაღაცა შიზოფრენიამდე მისულ რაღაცა პოლიტიკურობის გამო ვერ აგზავნოთ რაღაცებს საკითხებს. არა, ისიც უნდა ვთქვათ, რომ ახლა თქვენ კი ამბობთ ხოლმე რომ ისიც თქვით რომ ამერიკაში რაღაცები არის პოპულარული რაღაცების გამო, მაგრამ ნუ ამერიკელი გმირები არიან ჰეკპერიფინი და ტომ სოიერი, ხო? ცელკის ერთ-ერთი თავად სიმბოლოა. ეს სტატში თითქოს აგზავნულია ჰეკპერიფინი, სხვა დიმენსიებს გამო. ო, მაგრამ ეს შეუძლებელი იქნება აბსოლუტურად ეს უკვე. არპერლიცკი მაშინ აგზავნე ესეთი სამი. არა, ეს რომელიღაც სკოლამ შეეცადა და მე მგონი არ გამოვიდა. არა, ვერ აგზავნით. ხო, იმიტომ რომ შეუძლებელია ეგეთ რაღაც. ხო, რაც მინდოდა მე თქო მე პირადად არის ის რომ აი კიდე ერთი რაც ამ თემაზე ცოტა ვინ წავიღე, მაგრამ ჩემი აზრით კიდე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ იმდენად ბავშვისთვის საინტერესო და საყვარელ თემებს ეხება, მაგრამ ჩემთვისაც მნიშვნელოვანი თემებს, აი მაგალითად კბილების ჭამფაში ასე შემდეგ, რომ შეუძლებელია რომ არ მოგანიწოთ უბრალოდ სიამოვნება ამის გადაკითხვა, რა ასაკშიც არ უნდა იყოს, რა ხო? იმიტომ რომ აი ამასთან წავიკითხე, სხვა შორის ლევან ბერძენიშვილის ჰქონდა ბლოგი, რომელ მწერალთან არის ყველაზე კაი კითხვა საჭრელის შესახებ პასაჟები რა. და ძალიან ველოდებოდი რომ ასრტიდ ლინდგრენი იქნებოდა, იმიტომ რომ ჩემ მეხსიერებაში ერთ-ერთი ისეთი მოგონებები ამასთან დაკავშირებით ასრტიდ ლინდგრენთან მოხდა. სამწუხაროდ არ იყო, ალბათ უფრო რაბლე იყო ალბათ. ხო, რაბლე იყო რა თქმა უნდა და ჰომეროსიც, იმიტომ რომ იქაც არის ამბები, მაგრამ მან ჩემი აზრით ასრტიდ ლინდგრენს იმსახურებს, იმიტომ რომ აი ეს მაჭკატების ამბები და რაღაც მოკლედ ყველაფერი და ესეთი ცნობილი ფრაზა ბავშვობიდან მახსოვდა და თქვენ საყვარელი ფრაზები ახან თქვით, მეც ვიტყვი, რომ გასაჭიროა ქილა თუ წაფლაკვერებს ვერ ჩააწყო შიგნით, ხო? მეორე ის არის, რომ აი თუ ბავშვებს რო ეძებენ და ეს ქილა რა თქმა უნდა რაც წამოვიღოთ და პეპი ეთქვის, რომ აი ჩააწყოთ და წაფლაკვერებიანი ქილა იქნება და უკვე სულ სხვა რაღაცა არის, ხო? და აქედან გამომდინარე, მე მგონია, რომ რომელ ასაკში უნდა ვიყოთ, თუნდაც აი ესეთი მარტივ რაღაცებს, სასიამოვნო რაღაცებს ვიკითხვა, ყოველთვის ალჩვებას მოგვანიჭებს და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი რომ რაც შეიძლება ბევრი ესეთი წიგნი გქონდეს და ხან-ხან ვიკითხოთ ხოლმე და მე კი, იმ სიაში ის იყო როულინგი.
არა, მაგრამ მანდას კაი ჯამას მამახსოვს. ხო, მაგრამ მან უფრო ფილმის გავლენით, იმიტომ რომ იქ თითქოს აღწერილი ეგრე არ არის როგორც ფილმში. როგორ არა, არის. მაგრამ ისე თელი ამბავია. გადას კიდე გავაკეთებ გადაცემას და ჰობიტზეც რა, ხო, ნუ დაუბრუნდებით ახლა. აი ეს მართალია. მე მგონი იმის გავლენაც არა, რომ ჯერ კიდე გაჭირებული ქვეყანა იყო შვედეთიდან, ნუ ჭამისგან ხალხს აფასებდა ხალხი ამ ბედნიერებას ხალხი აფასებდა რა, მაგრამ იმდენი ლაპარაკი გიორგი რომ ჭამა მომინდა, ახლა ერთ-ერთი გავლენა რაც აქვს ამ წილის განხილვას, ჭამა მომინდა კიდევ ერთხელ. ხო, და ამ გემრიელ ნოტაზე რომ დავასრულოთ თუ გაქვს 2 წუთი. მოკლედ ჩვენეთში ერთ-ერთი შთაბეჭდილება იყო ის ასევე რომ ჩავედი გავსინჯე ის გაბრაწული გუფთები რომელსაც აღმერთებს კალსონი და დარიჩინიანი ფუნთუშები და ეს კიდე ერთ-ერთი დამატებითი განზომილება იყო რამაც ასე ვთქვათ ძალიან შთაბეჭდილება მოახდინებდა. ჩვენ არ ვიცოდით ის რეცეპტები და არ ვიცოდით ეს რამდენად გემრიელია მართლა, საოცრად გემრიელია. და ისე და პიპი ლონგსტოკინგი ახსენა იქამ და მე ვიწოდი რომ შვედურად ეს არის პიპი ლონგსტრუმ, კარლსონ პოტაკეტ, ეს არის კარლსონი. ბატონო? შვედურად. ბატონო? პოტაკეტ რას ნიშნავს? სახურავზე. სახურავ. კარლსონი სახურავზე პირდაპირ ესეა. ყაშაღის ასული რონია როვერსტოკერ. ანუ შვედურად ესე ჟღერს ეს ნაწარმოებები. ეს ის საციამო. ყველანაირად საციამო ჟღერს. მოკლედ, დიდი მადლობა, რაღაცნაირად ბავშვობაშიც დაბრუნდი. და ამას რა ჯობია, ხო? მოდიდაპირ თქვათ. დიდი მადლობა. ტრადიციულად არ გემშვიდობებით, იმიტომ რომ წინ კიდევ ბევრი წიგნი გვაქვს. მადლობა. რადიო GIPA 94.3